ეს არის ჰოლივუდ პარტი. დიდი ხანი არ გამიკეთებია საქართველოს საღამო და მომინდა შევემეკრებინა ყველა ის ადამიანი, რომელთანაც თანამშრომლობ წლების მანძილზე. ეს არის ძალიან კარგი საღამო და იმედია ჩვენი სტუმრები მაყოფილები დარჩებიან შოუთი ჩვენებით და დღევანდელი სიტუაციით. მოდელები წარადგენენ დიმონდოს ჩვენებას, მაღაზიის ბრენდის და იმედია რომ ძალიან მოგეწონებათ ეს კოლექცია. Two.